რუსი პატა ზაქარიაშვილის, სომხეთსა და აზერბაიჯანის შორის მიღწეული შეთანხმების განმარტებაა თხოვე. შეიძლება თუ არა იმის თქმა, რომ კონფლიქტი ამოწურულია? გაჭენული კონფლიქტი არ არის 20 წლის შემდგომიდან, მას შემდეგ რაც განახდა საომარი მოქმედები და ერქვა მას ეგრეთ წოდებული ყარაბახის მეორე ომი. და როცა აზერბაიჯანმა მოაღდინა დაეკავებინათ დაეკავებინა 7 რაიონი რომელიც მთიანი ყარაბაღი ყოფილი მთიანი ყარაბახის ავტონომიური ოკუპაციის ტერიტორიას გარშემო იყო და პლუს კიდე 30%-მდე დაიკავა საკუთრივ განი ყარაპახის ერიტორია. აი ჩვენთან ყოდარი სიტუაცია და იგი და اي ყოველდღე რაღაც პროსა ინტერესოა ჩემთვის კიდევ და უკვე პერსპექტივები რა ხდება სოფხოჩი და აზერბაიჯანში ვიდრე სამწუხაროდ საქართველოში. ასეა თვისია, რაც ეხლა გაშერდა თქვენ რაც ახსენეთ შეხთახმების ვარიანტი, ამაზე ლაპარაკი არის უკვე მეტრაკლებად რამოდენმე თვეა და ყველა ელოდებოდა რომ აი ამ დღეებში თუ გიხვალ აა, კიშინიოშში ჩატარდება მორიგი შეხვედრა 파შენიანისა და ალიევის და იმედი ჰქონდათ რომ მოეწერებოდა ხელი. როგორცასაც ხოლაც არ მოეწერება, თუმცა მუშაობა მიმდინარე, გამალებული მუშაობა მეტის სხვა და აზერბაიჯან პრესაში მოდიმივა და ამაზე ლაპარაკი არის. მაგრამ როგორცასაც არ მოესწრება, რა არის ა თავარი მომენტები და რის გამო ვერ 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 მოეწერება ხელი თუ ვერ მოეწერა ეხლა ჩემი აზრით. ეს არის სამი ძირითადი თემა, რომელიც ძალიან ვეთაღვდებია ორი მხარე. ეს პირول იქში ეს არის მიუხედავად იმისა, რომ მხარეებს შეთანხმდნენ აღიარებენ ერთმანეთის ტერიტორიულ თლიანობას, მაგრამ რა არის ეს ტერიტორიები, რომ ბოლომდე გარკვეული არ არის. იმიტომ, სამთე კავშირის დროს არ იყო დადგენილი სახელმწიფო რესპუბლიკების საზღვრები, ჩვენ პკინოულ თემაცა ხო გარეგძი და გვახსოვს ეს ამბები დასაშენის გასაშენებად, არც საბჭოთა ਨਾਲ გვქონდა დადგენილი საზღვრები, ხო თურქეთთანაც არ იყო დადგენილი საზღვრები, ზამშშობანი რო მიწოდეთ. თურქეთი აღიარებს ამ წმინდა საქართველოს ტერიტორიულ თლიანობას ყოველგვარი ნიუანსების გარეშე. ხოდა ამposede არც თოვკეცად და აზერბაიჯანულშიც არა დადგენილი საზღობები. ამიტომ ერთი არის შევთანხმდეთო ჩვენ ერთმანეთს ვაغيარებთ ჩვენ ტერიტორიებს, მაგრამ მეორე არის სადგადის ეს სახელმწიფო საზღობები. ეს არის პირველი, ნომერ პირველი პინოული თემა და ეს გაგზელდება და გაგზელდება. თქვენი კითხვაში ჩადებული არა ეს ხوار გაჭერდება მადობ აღმერთს და თქვენ შეიძლება იმედი ჩაანდა თქვენი კითხვაშით სამწუხაროდ არ გაჩერდება ახლა. ანუ ხელიც მოეწერება აღმერთმა კრას მალე, მაგრამ მე ორი წავა პკინეული თემები, სადგადის ეს ეს ამ ამფბაზე გადის თუ ამ დინარაზე გადის თუ ამ ხეობაზე გადის. ამაზე წავა ვაჭრობა. მეორე თემა, ეს არის თვით საკუთრივ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე დარჩენილი ეთნიკური სომხების მოქალ სომეხ მოქალაკების ბედი. დრო ბევრმა დატოვა ყოფილი ლიფტიანი ყარაბახის ავტონომიროლკი საბჭო კავშიძოს როგორ იყო და მის დარჩა ცოტანი არიან მაგრამ ისინი ფიქრობენ დატოვაზე და აზერბაიჯანი აცხადებს რომ ვინცაც აქ უფლებანო ვინც აქ დაიბადა და გაიზარდა აქ ცხოვრობდა მათი წინაპრები აქ ცხოვრობდნენ ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან მაგრამ აზერბაიჯანის აზერბაიჯანის ხარისა და განსაკუთრებით ალიების რიტორიკა საკმაოდ კაცრია და ნუ მხოლოდ ხმებისთვის ახლა ახლა ამას იdatatables ძალიან კაცი განცხადები გააკეთა რა უბრალოდ ჩაგბარდნენ ყველა მე მგონი რომ შესმოქალაქებს მაინც ასე არ უნდა ელაპარაკებოდეს ადამიანს და ეს რა თქმა უნდა პრინციპული თემაა თუმცა სუვერენიტეზე არ უნდა დააობს ის რომ აზერბაიჯანის სუვერენული უფლება განეკუთვნოს თავის ტერიტორია თლიან როგორ საერთაშორისო სამართლით აღიარებული ასევე მასის სუვერენული ვალდებულება თავის მოქალაქეებს მიხედოს და განურჩევლად ეთნიკურობისა და ასე შედარებითი წერია გუწერია მათაც უწერიათ იმაში კონსტიტუციაში ანუ ეს პრინციპული თემაა ხები დარჩებიან თუ არ დარჩებიან და ვინ დარჩება რაგორი რა პიროებებში დარჩებიან და მე სამი არის ეს აზერბაიჯანს ბევრ თემები აქვს ძილ სამი ძილ თემაა სამყვანი რომელიც ეთახდებიან ზანგეზურის ეგეწოდებული თერეფანი მოგხსენებათ აზერბაიჯანის გარეთ არის ექსკლავი ეს არის ნახჩევანი ყოფილი ისა ნახჩევანის ავტონომიური რესპუბლიკა ავტონომიური რესპუბლიკა თქვია საბტაკავშრის დროს ეს არის აზერბაიჯანის ტერიტორიის ნაწილი მაგრამ აზერბაიჯანს პირდაპირი კონტაქტი არ აქვს მასთან ან ირანის დრო გამიდეს ან სომხეთით лапара kies ored 20 20 tels ukve takvia 9 noember's migebuli takvia shetakhmebit unda kondes azerbajjanas takvia gada adgrelm sashoneba agezotebuli zangezuris to sunikis gaachinia sovkhobis sunikis sunikis gzas ezakhian azerbajjanebi zangezuris gzas ra ani problema problema aris is azerbajjanebos ro ikhe is takvia nagchevani chemi territoria martle ase arserejarepareba da rato unda gavatorome tvirti sovkhatis territoriazo rokoz utskhovelchi gamakna გატარასა გასატარებელი ტიპტი ხო საბაჟო რაღაც ხვა შეფუთვა ჭერდება სხვა და მიძურდება ტიპტი. ჩემ ხალხს რატოა ჩაუტანო გაზირებული პროდუქტი? ლოგიკა არის ამაში თქვით ასე. სოფხედი ამობენ არა, ეს არის სოფხედი არის სუვერენული სახელმწიფო, ვეთახმებით ამაში და ამიტომ ნებისმიერ ტიპტი რომელიც გავა სოფხედის ტერიტორიაზე, რომელიც გადაკვეთს, სოფხედის სახელმწიფო საზღვარს და შემდეგ გავა სოფხედის სახელმწიფო ამ უნდა გაიარო საბაჟო კვირთ ქოთასე პროცედურები პრობლემაა ხა ანუ აზერბაიჯანს უნდა იყოს დერეფანი ეკონომიკური დერეფანი არსებობს ეს დერეფნები როცა ტირთი შედის ტერიტორიაზე და ის არ მოწმდება გადის ტერიტორიდან. ესეთი პრაქტიკა არსებობს უამრავი, ლუქებია, თერიანბებია, მაგრამ سوفხეთი ამასაც ძირამდე გება. აი ეს არის სამი თემა, რის გამო დღემდე დღემდე ვერ მოხდა შეთახმების ზე ხელი მოწერა და ყველაფერი ჩადებული აქვს შეთახმებას, როგორც ჩანს უკვე არსებობს ტექსტი, რომ მუდმივად ახსენებენ ტექსტს დადასდას მის მუშაობა. როგორც ჩანს უახლოეს ერtorchi მაინც რაღაცა უნდა გაერკვე სამტექსის მართულე. რა მიიყונה სომხეთი რომელო გეოპოლიტიკურმა პროცესებმა იქამდე რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტის ამ ერთგვარ უპირობო მოთხოვნას დათანხმებული იყო განსაკუთრებით მას შემდეგ რაც 2020 წელს ქვეყნებს შორის დაძაბულობა ღია შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ჩემი აზრით, სოხოჩი ზანაკრitikებ იმ პაშინიანს, მაგრამ მე მგონი ეს ერთ-ერთი ყველაზე ერთ-ერთი რეალისტი პოლიტიკოსი რაც კავკასიაში მე ვხედავ, რომელიც ადეკვატური არ არის ადეკვატურობა, როცა გარემოს გარემოცას შესაბამის გონირულ ნაბიჯებს გადო, ხო? სამთარში არ გამოდიხარ შორტებში და იცო თბილა და საფხულში არ გამოდიხარ თბილა ჩაცულ ქურთუკში, ხო? აი ეს არის ადეკვატურობა და არადეკვატურობა შესაბამისად. ახლა პაშინიან მიმაჩნია დღეს კავკასიაში ერთ-ერთი ყველაზე ადეკვატური პოლიტიკოსად, რომელიც ხედავს რომ ბევრ ამას კარგავს სომხეთში, ეს არის ეგზისტენციალური გამოწვევა სომხეთისთვის, მართლა ზამთი მე გამოწვევა და ზამთი მძიმე ვითარებაშია დღეს სომხეთი და სომხი ერი და უშო უშო მად ხਿਰსოულად გადალახონ ეს გამოწვევები და ერთ-ერთი არის პაშინიან секунди რომ შეედავერო ხალხნო, თუ ეს არ შევინარჩუნოთ რაც გვაქვს, ამასაც დავკარგავთ ხვალ. და აღმოჩნდა მოკედებულება. ჩემე გული მწდება ასე რომ ძალიან ძვიფასია ხალხია ჩვენს აზერბაიჯანებში ჩვენი მოქალაქეები არიან, ნეთი ქური აზერბაიჯანელები და ჩემი კულტურის ნაწილია და ამდენდ მე მგონია რომ პაშინიანი უფრო ბოდიში, ალბი უფრო უნდა იყოს მოკრილი, იმიტომ რომ პაშინიანზე უკეთეს მომლაპარაკებელს ის ოფხეჩი ვერიპოვის. თუ პაშინიანი წავიდა, სოფხეთ კიდე უფრო რადიკალურ გახდება. амитом მე მგონი რომ პაშინიანი არის ის ფიგურა რომელიც მომლაპარაკებადია და საჭიროა მისი ცოტა იყოს დანდობა რათა ასე ბოლომდე არ გადაуარო ამიტომ რო იყოს აზერბაიჯანული პრომოქმნილი და უფრო კორექტული თუნდაც თავისი გაიტაროს ბუნებრივია უფრო მეტის გამო გაკეთება შეलेბოდა აშკარად აზერბაიჯანელი გზო თავის გამარჯვებას ისო ვერავინ ვერაფერს ვერ აიძულებს რომ მის ტერიტორიაზე ლაპარაკი სუვერენ ტერიტორიაზე ლაპარაკი ამიტომ მუდმივად ხდება ძალის დემონストრირება ხდება ეპიზოდური რომ გამოსულები მაგალითად ამათოიმ საზღვის მომეკვეძე რაღაცა ცეცხლი გაიხსნება უცებ რაღაცა ვიღაცა მოკდება ორი ხრიდან მე დაზავება და აზერბაიჯანი მუდმივად აკეთებს ყობინებას რომ თუ ჭუდობით არ გინდათ მიიღებთ ამას ომით ეს ათუდა მირის თულა მეშენია მე მე კი თხები ხოლმე ჟურნალისტები ხშირად იქნება თუ რა კიდე ომი დიდი ომი აღარ იქნება ყარაბახის ტერიტორიაზე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ან سوفეთ აზერბაიჯანის ეჭვი პარება მაგრამ აი ყარაბახის დარჩენილი ყარაბახი სადაც რუსები დღეს აკონტროლებენ შეიძლება იქ აზერბაიჯანმა განახორციელოს რაღაც სერიოზული ოპერაცია ორ სამ დღიანი და დაიღუპოს რაღაც ართულობი ადამიანი არ გამოურცხავ ამაც ყველაზე მეტი მაგრამ ეს იქნება უკვე რაც გუშინ და გუშინ ციკ თქვა არ ალიევა ნუ მიიყვოთ აქამდე წინასადა ანოსა რომ შეიძლება იყოს ასეთი სიცხა ანუ დამნებდით усисхлот და ახლობებით ესეთი შეტყობინება იყო აზერბაიჯანისა. სიმართლე გითხრათ, მემაჩნია რომ ცოტა უცდაურია, მაგრამ აშკარად ლოგიკა არის ის, რომ დროზე უნდა მოვახttinoთ ეს. მე მგონი და ამას მივესალმებოდი, მგონი აზერბაიჯანი წდილობს მოასროს 25 წლის ნოემბრამდე, როცა 5 წელი გვაა შეტახმებიდან რუსეთე გაისტუმროს რაც აზერბაიჯანი და რუსები დროებით არიან სამშვიდობოები ვიდრე არ მოგვარდება აი ეს თემები, ყარაბახის თემები. თუ 25 წლამდე აზერბაიჯანი მთლიანად აღადგენს თავის იუნიქსიას, თელ აზერბაიჯანზე ან საკუთრივ შემთხვევაში ყოფილი თიანი ყარაბახის ავტონომიროქის ტერიტორიაზე მაშინ ერთხელ უცაცავთ რა გამჭრდები, ყველა წესები ქშია. მე მიბეჭებ ხალხთან მიpovs საერთო ენა, ამიტომ წადდი დაბრუნდით თქვენს სამშობლოში ღმერთო გაგიმარჯოს საცხართ იქ დაახლობთ ამ ამისტო ჩქარობს ალიევი და ნოტარი იყოს უხეში ფორმები თორსა მე მესმის მესი gasagebia qolaperi maga formeberi qos <census> upro bini upo kargi ikneboda gadaqvetilebis shetanxmebis shesakhheb evropulis sabjos prezidentma gaashvera anu konfliktshi romosats tlebis ganmaulobashi ruseti regionshi gavlanebis shenarchunebistvis destabilizatsiisistvis to swam miznebisistvis iqenebda aghmochda ro misi tribuna ukana planzea da shedegi evroqavshirshi tskhaddeba ramdenit shedis am formit darregulirebuli konflikti rusetis interesebshi radganas chuen gvaxsos 2020 qlis shemdeq azerbajjanis da somxetis liderebis shekhovdrebi amerikashi ევროკავშირში და რუსეთში, რამდენად იყო ამჯერად რუსეთის ინტერესები გათვალისწინებული ამ ქვეყნების მიერ მიღებული გადაწყვეტილებებისას. მოუსმინოთ პაატა ზახრეიშვილს. ეს ბצკინური კითხვა მაგას უფრო ფცობ, საკეთემა შეიძლება ის თქვა, ძალკეთს, საკეთემა მიუძღვნათ, აქ შვენიროт კარგად ჩანს როგორ სუსტდება რუსეთი კავკასიაში. რასაც მარტო ჩვენი ვხედავთ, ან ჩვენ არ ვხედავთ, ქართულობებს ვხედავთ. ყველა ხედავს დანარჩენი. რუსე რას გამოშა უკრაინაშიც და ჯერ ყარაბაღში, თურქეთში და მხარი დაუჭირა აზერბაიჯანს და აზერბაიჯანის პროცესები განახორციელა და რუსეთ მოუწია გაჩუმება, დადუმება. თხოვები ყოველთვის აბრალებდნენ დღეს რუსებს, რომ თქო შენ უნდა ხარ სამშობო ძალები ხარ და არაკეთებებას. ამდენ თურკეთი გაიდა, შეხედავთ ხანაც ხდება. ამ ფონზე რუსეთი პრაგმატულ სახელმწიფოა მაინც და მას ესმის რომ თუ ნამდვილი გადაღונה ჯოხი შევა გადაუტყდეს ა თურქეთით მსოფლიოს მასშტაბით იყოს კორექტული და ფრთხილი პოლიტიკა, აი საჩას ფრთილი პოლიტიკა. ფრთილი, მაგრამ შენი პოლიტიკა გააკეთე. მე მგონი რომ რუსეთ იზოლებულია, აიტანოს რაგაცები ევროპაში ჩასვლები, აიტანოს ვაშინგტონში, მაგრამ ეხლა შეიძლება თქვენ არ გახდოდეს არ აუცლებელი არ არ შეიძლება. რუსა ყარაბახის ომი მიდიოდა, მაშინ ტრამპს ჰქონდა ძინასაშრონო კამპანია. და ტრამპმაც დაიბარა და ჩავიდნენ ალიები და პაშები და ჩავიდნენ იმაში რა ქვია. ვაშინგტონში. და მაშინ პუტინმა დასინა Чადი чадіто бай засмяхეთ იმაცას დახავთო. ესეთი დაახლოვს მომენტი იყო. და მარცხელები არაფერს მეახსია. ანუ რუსეთი უშვებს ამ 10 შორს, როგორც კატა თაგოს ეთამაშება, საბოლოო ჯამში უნდა რო თავсами იყოს გაწყვეტა გამ. არც ალიევი არა შტერი და არც erdoğan-ი გამოიმარჯვან და კიკი მეც გააზლერა. როდის გააკეთა ალიევუმ ეს კაცი განსხვადებები. მაგ შემთხვევაში დარწმუნდა რომ ალიევმა გამოიმარჯვა. და bodish-ი erdoğan-მა გამოიმარჯვა. აი ზამპრიცპული იმშოვო ისა ეს ეს მომენტი და კიდე ერთხელ დადასტურო ჩემი თavari და ერთადერთი მოკავშირე არის თურქეთი. არც ევროპა, არც ამერიკა, არც რუსეთი. აი ამ ფონზე რუსეთს ხვა დღე არ დარჩენია გარდა იმისა, რომ აიტანოს ეს, მაგრამ იჩერკედალაოს. რასაკეთესო თქვენ თაური მომენტი რა არის? როგორც კი ევროპა და ამერიკა შეპირდებიან მოდი დღეს მოვაგوارოთ და სოფხები ჯანდაბას მოვაგوارოთ, რუსები პუტინ უცებ იყვის ფობხეთო თქვენ რა მე ხوارგებს კი ბატონო მოაგმოთ მაგრამ მე 50 წლის შემდეგ რა იქნება იცით ეს გააკეთე ესე სიციო განსხვავდება ფოჩაშო შეხდლერეთ ანუ ანუ სულ რუსეთი პირდება შემდეგ რაღაცა და ევროპა და ამერიკა პირდება დღეს აი ეს შეცდომები ჩავდეთ რა ასე, გადა타고 ვარ სამაში ვაგამოვიდეს. და ამიტომ რუსეთის სულ სოფხეთში slidesPerView, ამიტომ მე მგონი სოფხეთში დაიჭეს ფიქრი. რუსეთ არ გამოვა. როდემდე უნდა ვიყო ჩვენ რუსულ ტყვილებში გამზა, ხაფანგში გახოული. ამიტომ მე მგონი რომ სოფხეთე თავારે ექსტენციალური გამოწვევა არის შემდეგი. ია, ახლა რაკი ჩატარდა არჩევნები და ყოველფერ დასულდა თურქეთში ასეთ ისიც როგორც არის. და პაშემა ძალიან კარგი მიბილოსო გაუგზავნა ნამდვილად. თურქეთსა თურქეთსა შეიფერა და პიწერ გამოაქვეყნა თქო, რომ აი სოფხეთმა ეს ძალიან კარგი შანსი იყო, გასაპასუხოც იყო. სოფხეთმა უნდა მიიღოს ექსტენციალური გამოწვევა. ჩამოკიდებული იყოს კავკასიის იქეთ მიღმა რუსეთზე თუ გახდეს კავკას სამხეთ კავკასიის სახელმწიფოებრი შვილი თანასტორი და ამ შემთხვევაში დაწუნებული ვარ თურქეთისთვის ინტერესებში იქნება რომ თქვია მოatroს რუსულ გავლენებს სოხეთი და მასთან ხდدس პარტნიორული ურთიერთობები არა არა მე დაწუნებული ვარ სოხეთი თურქეთის ინტერესებში არის ძალიან დაჩაგროს სოხეთი აზერბაიჯანის ინტერესებიც სოხეთო და არის მე ასე ვხედავ მაგრამ თურქეთში არის ამიტომ მე გგონი რომ აქ შეიძლება ძალიან საინტერესო შეკრესტრები მაგრამ ამდენს ქართული მხარე ამორდლიდა თეთრი ლაკა და კარაპეიარა საკატო შეიძლება ყოფილიყო სოხეთის დამცავი თურქეთისა და სტამბული კი არა და შუამავალი თქვია თურქეთსა და აზერბაიჯანთან მიმართებაში და ამიტომ არავის არ უხარია ევროპა ჩვენ გვიხარია არ სამწუხაროა ჩვენც არ გვიხარია მაგრამ ჩვენ მაინც ფორმალურად გვიხარია ევროპა მიუდივართ ხო არ თურქეთს არ აზერბაიჯანს არ რუსეთს არ აჭყობს ევროპის შემოსვლა კავკასიაში ჩვენ უნდა გვაჭყოს საქართველოს ესა შვენ ამას ჩვენც საფუცხა რო ჩავერთოთ აი ამ კოდაში. ამ ფონზე მაინც შიდა კავკასურ კონტექსტში მაინც დავანებოთ თავი წეთი წამით ნატოს და ევროკავშირის საქართველოს აქვს შანსი უნიკალური თურქეთს უთხევს აზერბაიჯანის ხალხო, ჩვენი ხალხია ესა. ჩვენ ჩვენ ერთად ვიხარშებით საუკუნებია ამ ტერიტორიაზე. მოდით რა, გამიქვალისო სოკეთ ინტერესები, დაწუნებული საქართველო გახდებოდა ლიდერი. ჩვენ ვართ ერთად ეს სახელმწიფო, რომელსაც ყველა სახელმწიფო და კარგი ურთიერთობები აქვს სამხრეთ კავკასიაში, რუსეთში, მაინც ნუ კავკასიაა. და ყველას პრობლემებია ქეთმანეთთან, თურქეთს, ყოყეთთან, ყოყეთს აზერბაიჯანთან, აზერბაიჯანს, ირანთან და ასე შემდეგ ყველა ვიღაცასთან ჭირდაო, ხოლო ჩვენ გვაქვს ყველა საკარგი უთეთობები. კეთილი იმინებოდა ეს რესურს უნდა გამოიყენოთ.